ვირჩევთ დესერტებს, მეგობრებო, და წავიდა. ჩიზკეიკი არ მიყვარს. აი რა ვიცი, ალბათ დესერტებიდან ყველაზე ძალიან ეგ არ მიყვარს. გოგის ჩვეულებრივი პეჩოები, ნუ ზემოდან თუ შოკოლადები აყრია, კაი იყოს მესამეზე. აი ეს შოკოლადის ტორტი, აი ამ ყავისფერი კრემით მეორეზე. კი. ფაი, რაღაცა პეროგი, რაღაცა შიგთავსით, რავი, ვაშლი იქნება თუ ნებისმიერი ჯემი იქნება თუ რაც იქნება, კაი მეხუთეზე იყოს. Ice cream შოკოლადის ნაყინი, კი ბატონო, პირველზე ჩუროს. ჩუროსიც გემრიელია თუ ახალია, ასე რომ მეოთხეზე. ბრაუნი მიყვარს, მე თვითონაც კარგად ვაკეთებ, ამიტომ მე-6-ზე. კრემ ბრულე იქნება მე-9-ზე, იმიტომ რომ ცარიელი კრემი არ მიყვარს. Frozen yogurt, ნუ უნდა ვთქვათ, რომ გაყინული იოგურტი იგივე იქნება, რაც ნაყინი. თუმცა იოგურტი უბრალოდ არ მიყვარს, მაგრამ მაინც დაბლა-დაბლა ადგილები გადაგვჭა, ამიტომ მე-8-ზე იყოს და მე-7-ზე იქნება. ესეც რო არ მიყვარს. ესეც რო არ მიყვარს და მაინც დაბლა არის. კაი, კარგი იყო, ძალიან მომეწონა. პირველიდან მე-6-მდე ყველა მომეწონს, ამიტომ ბევრი ლაიქები, 500 ლაიქი, კომენტარი, გაზიარება და შემდეგი ნაწილი იქნება აუცილებლად.